საღამომშვიდობისა პირდაპირ ეთერშია გადაცემა დიალოგი მე ნანა რობაქიძე ვარ. ადამიანთა უსაფრთხოებების შესახებ გვექნება დღეს საუბარი, რა პრევენციული ზომების მიღება საჭირო, ზოგადად რა არის ადამიანური უსაფრთხოება, სად შეიძლება გადავეყაროთ ამ უსაფრთხოებას. მე მესმის რომ ეს არის ყველა სფეროში აბსოლუტურად, როგორც სპორტული, კულტურული, პოლიტიკური, მით უმეტეს ეკონომიკური, სოციალური, რა თქმა უნდა, და ასე შემდეგ. აი ამ თემებზე გვექნება დღეს საუბარი და ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დირექტორი მარინა მარჯანიშვილი, ქუთაისის საკრებულოს წევრი ლაშა გვენეტაძე, ფონდის ოხუმის წარმომადგენელი ხათუნა გოგუა, გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრი ნატა თოდუა, 25 ბაგა-ბაღის ხელმძღვანელი თეა ერგემლიძე. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მე ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც ფონდის ოხუმი საუბრობდა გენდერის შესახებ, გენდერული ბალანსის შესახებ და ეს თემა იყო რაღაც ყოველთვის არ იყო პროზორად მისაღები და მე მესმის რომ ეს ეტაპი რაღაცნაირად გადაილახა და ახლა უკვე უნდა ვისაუბროთ ადამიანური უსაფრთხოების შესახებ, რომელიც ნამდვილად არსებობს სამწუხაროდ, რა თქმა უნდა. გენდერულ ჭრილში რა ტიპის უსაფრთხოება არსებობს და აი ცალკე გენდერული კუთხით რატომ განიხილება, ესეც საინტერესო ალბათ. ქალტონ ხათუნა, პირველ რიგში თქვენ გვიპასუხებთ ალბათ. მოგესალმებით, მე ძალიან მოკლედ შევეხები იმ პროექტს, რომლის ფარგლებშიც საერთოდ ეს გენდერული ტიპის კვლევა ჩატარდა ადამიანური უსაფრთხოების ხარისხის განსაზღვრის მიზნით. მინდა მოგახსენოთ, რომ თითქმის ერთი წელი ტარდებოდა კვლევები, რომელმაც მოიცვა დასავლეთ საქართველოს 8 ქალაქი, ეს იყო ქუთაისი, წალტუბო, ხონი, ფოთი, ზუგდიდი და ზუგდიდი, უფრო სწორად ზუგდიდის საინტერესო იმით იყო, რომ საზღვრისპირა რეგიონი, აფხაზეთის საზღვრისპირა რეგიონი გან, ასე ვთქვათ, მოვიაზრეთ, ეს იყო სოფელი ხურჩა. თვითონ პროექტის მნიშვნელობა, განსაკუთრებული მნიშვნელობა იმაში მდგომარეობს, რომ ეს კვლევები პარალელად ჩატარდა აფხაზურ მხარესთან. რა ტიპის საფრთხეს გრძნობენ ზოგადად ქალები ინგურსაქეთ და ზოგადად როგორია უსაფრთხოების ხარისხი ინგურსიქეთ ქალებისათვის. ვექტორი რატომ მაინც და მაინც ქალზე? ზოგადად ამ საკითხზე ძალიან ხშირად ისმის კითხვა, რომ უსაფრთხოება და საფრთხე ზოგადად ნებისმიერ ადამიანს ეხება, როგორც ქალს, ისევე მამაკაც, მაგრამ არის საკითხები, რომელიც უსაფრთხოების, ასე ვთქვათ, ხარისხის განსაზღვრის მიზნით ქალზე განსაკუთრებით მოქმედებს. ჩვენ ამ კუთხით კვლევების ჩატარების შემდეგ ჩატარდა ვორკშოპები, სადაც განვიხილეთ, რა ტიპის საფრთხეები არსებობს. კვლევებმა აჩვენა, რომ ზოგადად თითქმის ანალოგიური სურათი დაიხატა, როგორც თითქმის ყველა ქალაქში განსაკუთრებული მაღალი მაჩვენებელი სტატისტიკურად და უსაქმებულობას, როგორც სოციალურ-ეკონომიური ფონი. ეს არის სერიოზული საფრთხე მოსახლეობისთვის, განსაკუთრებით ქალებისთვის, იმიტომ რომ ქალები ამ საფრთხის, ასე ვთქვათ, პრევენციისთვის მიდიან საზღვარგარეთ და იქ პოულობენ სამუშაოს, ეძებენ სამუშაოს, პოულობენ კიდევაც, მაგრამ ძალიან ხშირად ხდებიან ტრაფიკინგის მსხვერპლი. ამის ფაქტები და მაგალითები არსებობს და ამ აქედან გამომდინარე სერიოზულ საფრთხეს ისევ ქალებისთვის წარმოადგენს ეს საკითხის. გარდა ამისა, როდესაც სხვადასხვა ჯგუფები მოვიცავით, ექიმთა ჯგუფმა მაგალითად წინ წამოწია საკითხი, რომ ქალებს, მაგალითად ქალები როგორც რეპროდუქციის მატარებლები, ძალიან ხშირად ორმაგად გრძნობენ საფრთხეს საკვები პროდუქტების მხრივ, რადგან არ ვიცით, რას ვჭამთ, რითი ვიკვებებით, შემოდეს გენმოდიფიცირებული პროდუქტია და ქალები როგორც რეპროდუქციის მატარებლები ზოგადად პასუხისმგებლები არიან მომავალზე და აქედან გამომდინარე ვექტორი, ასე ვთქვათ, ქალზე იმიტომაც კეთდება, რომ ორმაგად მეტი ამ მხრივ ქალებზე საფრთხე. გარდა ამისა, არის სელექციური აბორტები, ესეც ექიმებმა დასვეს ეს საკითხი, როდესაც ქალები, ასე ვთქვათ, ოჯახი გადაწყვეტს, ქალი თუ კი, ასე ვთქვათ, სქესის მიხედვით ხდება, სქესის მიხედვით ხდება შვილის გაჩენა, ანუ რამდენი შვილი უნდა ყავდეს, რამდენი გოგო, რამდენი ბიჭი და თუ კი გოგოსკენ მიდის მიდრეკილება, თქვათ, ეს აბორტი სრულდება და ესეც სერიოზული საფრთხე არის ისევ ქალის ჯანმრთელობისთვის, ისევ ქალისთვის და აი ამიტომაც არის ძალიან მთელი რიგი საკითხები, რომელიც ზუსტად ქალს ეხება, ქალებზე მოქმედებს და ვექტორი ამიტომაც გავაკეთეთ ქალზე. რაც შეეხება თვითონ როგორ შედეგები დაიდო აფხაზურ მხარეს, ზოგადად მაღალი მაჩვენებელი ჰქონდა იქ ჯანმრთელობას, იმიტომ რომ ჯანმრთელობის უსაფრთხოება ნაკლებად არის დაცული და ქალებმა აქცენტი ამაზე გააკეთეს, თუმცა ისეთი სოციალური საკითხები, როგორც არის და უსაქმებლობა, იქაც მაღალი სტატისტიკური მაჩვენებლით ხასიათდება. განსაკუთრებული საფრთხე ოდნავ განსხვავებული იყო, როგორც აღმოჩნდა ხურჩაში, რომელიც საზღვრისპირა რეგიონია და აქ განსხვავებულია საფრთხე იმდენად, რამდენადაც ქალები უფრო მეტად
კონფლიქტის განახლების, ასე ვთქვათ, ამის შიში მაინც იქ არსებობს და ამბობენ, რომ ომის სუნი, კონფლიქტის სუნი იქ მაინც სხვანაირად სცემს, იმიტომ რომ ზუსტად საზღვართან არიან და პერიოდულად გადასვლა გადმოსვლასთან დაკავშირებით ქალები გადადიან ძირითადად მოგეხსენებათ, იმიტომ რომ მამაკაცები ნაკლებად და აქედან გამომდინარე ხდება ხოლმე შემთხვევები, ფაქტები, როდესაც ქალებს იჭერენ, რამდენიმე დღე ყავთ იქ საზღვარზე დამწყდეული, ზოგჯერ პატარა ბავშვებთან ერთად და ამიტომ ეს საკითხიც არის ისეთი სერიოზული საკითხი, რომელიც მიმართულებითაც შეიძლება, ასე ვთქვათ, გაკეთდეს პრევენციული ღონისძიებები. რატომ ავიღეთ მაინც და მაინც ეს თემა და რატომ გახდა მაინც და მაინც ეს საკითხები განხილვის და მსჯელობის საგანი, აი, განსაკუთრებით რეგიონებში, რადგანაც კვლევებს, როგორც ვითხარით, ვორკშოპები მოყვა, რომელსაც ძალიან ფართო სპექტრი აუდიტორიისათვის ახლდა, თან მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები. იმდენად რამდენადაც არის საკითხები თვითონ ადამიანური უსაფრთხოების, ასე ვთქვათ, პრევენციაში, რომელიც შეიძლება ადგილობრივ დონეზე მოგვარდეს, გადაწყდეს და იყოს შემთხვევები, როდესაც თვითონ შეხვედრაზე, თვითონ აი ვორკშოპებზე თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლებმა აიღოს პასუხისმგებლობა, რომ შეიძლება ავიღოთ ჩვენ ამაზე პასუხისმგებლობა, რომ შეიძლება გადაეწყდეს. მაგალითად იყოს სენაკში ისეთი მაგალითი ეკოლოგიური კუთხე, როდესაც ბაზრის მიმდებარე ტერიტორია მთლიანად დაბინძურებულია, იქ იყიდება საკვები პროდუქტები პირდაპირ მინდორში და მოყვა მას სათანადო რეაგირება, რომ აი ეს შეიძლება მაგალითად მას არ ჭირდება სერიოზული თანხები, სერიოზული, ასე ვთქვათ, მოქმედებები კონკრეტული, ასე ვთქვათ, სფეროს მიმართულების გააქტიურების შედეგად შეიძლება ეს მოხდეს, აღმოიფხვრას. ხონში ძალიან საინტერესო რეკომენდაციები დაიდო, მაგალითად გამწვანების კუთხით, ეს ეკოლოგიური საკითხებია, ისევ შეიძლება ითქვას, ქუთაისაც ქონია მსგავსი, ქუთაისაც ქონდა მსგავსი ტიპის რეკომენდაცია. მაგალითად გამწვანების კუთხით კონკურსი ყველაზე ლამაზი ეზო, მაგალითად ყოფილი ამის ტრადიცია, როგორც თვითონ მონაწილეებმა აღნიშნეს, ეს ძალიან გაალამაზებს ქალებს და ეკოლოგიური კუთხითაც სერიოზულ პრევენციულ მექანიზმად შეიძლება ჩაითვალოს. ანუ არის ისეთი საკითხები, რომელიც თითქოს არ არის ძალიან ისეთი, ხო, უბრალოა, მაგრამ არ მოიცავს, ასე ვთქვათ, არ საჭიროებს ძალიან გლობალურ ფინანსურ ხარჯებს, მაგრამ შეიძლება რაღაცა სერიოზული ეფექტი ქონდეს მას ცალკეული უსაფრთხოების ასევე სერიოზული შედეგი დაიწყოს. რა თქმა უნდა, სერიოზული შეიძლება. დანარჩენს ალბათ მე თანდათან ჩავერთობი ჩვენ სტუმრებს. რა თქმა უნდა, თქვენ ახსენეთ, ქალბატონო ხათუნა, ხშირი შეხვედრები ამ საკითხებთან დაკავშირებით, იმართება დისკუსიები, ყველა გამოხატავს თავის მოსაზრებას, ისაუბრეთ ასევე წინადადებების შესახებ, რომელიც სხვადასხვა ქალაქებში უკვე წარედგინათ საკრებულოს წარმომადგენლებს აღსრულებისთვის. საინტერესოა ქუთაისში რა ხდება ამ კუთხით, მაგრამ მოდით ვიდრე შევეკითხებოდე ბატონ ლაშას, ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც პროექტის ფარგლებში ამომზადებს და შემდეგ უკვე განვაგრძოთ დისკუსია. ქალთა ადამიანური უსაფრთხოების ხარისხის შეფასება დასავლეთ საქართველოში. კვლევა თემის შესახებ კულტურულ-ჰუმანიტარულმა ფონდმა სოხუმმა ჩაატარა. მოქალაქეები შვედეთის ქალთა ფონდის მიერ მხარდაჭერილი ქართულ-აფხაზური პროექტის ფარგლებში გამოეკითხნენ. მთავარი თემა იყო თუ რა ხედვა აქვთ ქალებს იმ უსაფრთხოებასთან, რომელიც მათ უკვე მშვიდობიან პერიოდში აქვთ, რისი შიშები აქვთ ამ მშვიდობიან პერიოდში. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, როგორც აფხაზურმა მხარემ აღნიშნა, რომ მისთვის ომის დაწყება ნაკლებად არის საშიში, მაშინ როდესაც ქართული მხარის იმ რეგიონიდან, რომელიც არის გამყოფი ხაზი აფხაზეთსა და ჩვენს რეგიონს შორის, იყო უფრო მეტი შიში ომის დაწყებისა და ალბათ ეს გასაგებიც არის, რატო აქვს ქართულ მხარეს უფრო შიში. გარდა იმისა, ქალებმა აღნიშნეს თუ რა ხედვები აქვთ მათ იმ შიშთან დაკავშირებით, რომელიც მათ ხდებათ ყოველდღიურ ცხოვრებაში. კვლევაში დასავლეთ საქართველოს რამდენიმე რაიონი ჩაერთო. აღმოჩნდა, რომ გამოკითხულ ქალბატონებს ძირითადად უმუშევრობის პრობლემა აწუხებთ. დასაქმებულებს კი სამსახურის დაკარგვის შიში აქვთ. საყოველთაო დაზღვევის მიუხედავად პრობლემები გამოიკვეთა ჯანდაცვის სფეროში. კვლევის შედეგად გამოიკვეთა არაერთი პრობლემა ქალთა პოლიტიკური, ეკონომიკური, პირადი, საზოგადოებრივი და ასე შემდეგ უსაფრთხოების თვალსაზრისით და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის უმუშევრობა, ეს არავისთვის ახალი არ იქნება. ვინც სამსახურში არის, სამსახურის დაკარგვის შიში, იმიტომ რომ არასტაბილურობის შეგრძნება ძალიან დიდია ქალბატონებში. გამოიკვეთა ჯანდაცვის კუთხით არსებული პრობლემები იმასთან დაკავშირებით, რომ მართალია არის საყოველთაო დაზღვევა, მაგრამ პირველადი, ასე ვთქვათ, დაავადებების ადრეულ პერიოდში პრევენცია ეს
უფრო ნაკლები ყურადღება ექცევა და ეს ხოთაშორის სამინისტროს მიერ ბოლო პერიოდში გაძღერებულ მესიჯებშიც ისმის, რომ სამინისტრო ხედავს ამის აუცილებლობას. გამოიკვეთა ის, რომ ახალგაზრდებს ძალიან ხშირად უჭირთ პიროვნული რეალიზება, იქიდან გამომდინარე, რომ არ შეუძლიათ დასაქმნენ იმ პროფესიებით, რომლებიც მათ აერჩიეს. გამოკითხვამ აჩვენა, რომ საზოგადოებამ ქალთა ადამიანური უსაფრთხოების დაცვის კუთხით მუშაობა უნდა გააძლიეროს. სახელმწიფომ კი ძალადობის პრევენციისა და მსხვერპლთა დაცვისათვის მეტი რესურსი დახარჯოს. ოჯახში ძალადობის პრობლემა, რომელიც ერთნაირად მკვნეული აღმოჩნდა ქალაქში სოფელში მცხოვრები ქალბატონებისათვის და ისინი თვლიან, რომ მიუხედავად იმისა, რომ არის კანონი, არის მექანიზმები, რეალურად ძალადობის მსხვერპლისათვის საჭირო დახმარების აღმოჩენა ზოგჯერ იგვიანებს და სახელმწიფო მეტი რესურსები უნდა დახარჯოს ძალადობის პრევენციისა და მსხვერპლის დაცვისათვის. განსაკუთრებით გამოიკვეთა ის, რომ ქალბატონები ძალიან რეალისტურად უყურებენ სახელმწიფოს მიერ აღებული სოციალური ვალდებულებების საკითხს და თვლიან, რომ ეს არ შეიძლება იყოს მუდმივი. ანუ ერთჯერადი დახმარებები არ შეიძლება იყოს მუდმივი, ამიტომ ისინი მიიჩნევენ, რომ კარგი იქნება, თუ მოხდება ორიენტირება გრძელვადიან პროგრამებზე. კვლევის შედეგების პრეზენტაცია ქუთაისში გაიმართა. ინფორმაცია საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს მიაწოდეს. მიწვეულ სტუმრებთან ერთად განხილეს ის რეკომენდაციები, რომელიც ფონდმა სოხუმა შეიმუშავა. შეხვედრას ასევე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. ფონდი სოხუმი, როგორც ყოველთვის ამ საკითხსაც კარგად იმუშავებს, წარმოადგენს პრეზენტაცია ქალთა უსაფრთხო ცხოვრების სხვადასხვა მიმართულებით, როგორიც არის სოციალური საკითხები, ჯანდაცვის საკითხები, ძალადობა და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო ციფრებია და თქმელია ეს ციფრები ყველაფერსა, თუ სად არის მუშაობა უფრო გასაძლიერებელი და სად არის ცუდი მაჩვენებელი და სად სხვა შემთხვევაში მოსათფეინ და დამაგვაყოფა. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის კვლევები, იმიტომ რომ აქ იყო განხილული ადამიანური უსაფრთხოების საკითხები, კერძოდ ის კომპონენტები, შვიდი კომპონენტი, რომელსაც მოიცავს ადამიანური უსაფრთხოება, გარის კვლევის შედეგები და ბუნებრივია ამ კვლევის შედეგების საფუძველზე შესაძლებელია მნიშვნელოვანი დასკვნების გამოტანა, რომ შემდგომში მოგვარდე ზუსტად ის პრობლემები, რომელიც ამ შემთხვევაში ქალების მხრიდან იქნა დაფიქსირებული. კვლევის შედეგების პრეზენტაციაზე ასევე გაიმართა დისკუსია იმის შესახებ, თუ რა მნიშვნელობა აქვს კონფლიქტების სამშვიდობო მოგვარების პროცესში ქალთა მეტ ჩართულობას. ძალიან მნიშვნელოვანი იყო პირადად ჩემთვის ის, რომ სწორედ აფხაზეთში გამოკითხული ქალებისა და დასავლეთ საქართველოში გამოკითხული ქალების შედეგები დაიდო და ზოგადად ერთობლივი პროექტი ეს, აი ქალები განსაზღვრებენ ადამიანური უსაფრთხოების ხარისხის დობისა და მდგრადი მშვიდობის შენებისათვის, აი ეს მთლიანობაში არის ძალიან საინტერესო და მე ვფიქრობ, რომ ამაზე უნდა ისაუბროს ყველამ და უნდა ისაუბროს პირველ რიგში ქალებმა, იმიტომ რომ რამდენად ვართ ჩვენ ამ პირობებში დაცულები ან დაუცველები. აი ეს საკითხი გაზრდა მთლიანად ჩვენს შეხვედრას. პროექტის ქალები განსაზღვრავენ ადამიანური უსაფრთხოების ხარისხის ნდობისა და მდგრადი მშვიდობის შენებისათვის ფარგლებში. ფონდ სოხუმის მიერ 2015 წლიდან არაერთი მნიშვნელოვანი აქტივობა განხორციელდა. კვლევის შედეგები კი ეკატერინე გამახარიას ავტორობით ერთ კრებულად შეიკრა. დიდი მადლობა. რამდენად ვართ დაცულები, რა მონაწილეობას იღებს ადგილობრივი თვითმმართველობა? ბატონ ვაშა, თუ შეიძლება, რომ გვითხრათ ამის შესახებ. მოგესალმებით პირველ რიგში მესამე მაყურებლებს. მადლობა უნდა გადავხადო ფონდ სოხუმს ამდენი წლის ურთიერთობისთვის. დაახლოებით 10 წელზე მეტი არის ვარცხები ამ საქმიანობას ეწევით ქალაქში და ზოგადად რეგიონში და მთელი საქართველოს მასშტაბით პოპულარიზაციას ეწევით, არამარტო ქალთა უფლებების თვითშეგნების ამაღლებისთვის და ქალბატონების, არამედ ზოგადად მთელი ქვეყნის მოსახლეობისთვის. ძალიან კარგი და მისასალმებელია, რომ აფხაზეთის ტერიტორიაზე ჩატარდა ეს კვლევა. მე ვესწრებოდი ამ პრეზენტაციას, ან შთამბეჭდავია მართლა ამ რავლის თქვენლია ის ციფრები რაც და ის კვლევა რაც დაადეთ თქვენ. გასათვალისწინებელია და სარეკომენდაციო ხასიათის კვლევა იყო. ყველაზე მთავარი ალბათ ეს არის მართლა ეს უმუშევრობა, რაც ზოგადად გლობალური თემაა და ეს
თვითმართველობის და ცენტრალური ხელისუფლების გადასაწყვეტ დამოსაგვარებელია და მიდის ამ საკითხის მუშაობა. აი ეს შემოსავალი და მისი სოციალური უზრუნყოფა დაალაგებს, ასე ვფიქრობ, იმ ძალიან ბევრ პრობლემას, რაც მატერიალურ კრიზისთან არის დაკავშირებული. ხოლო რაც შეეხება სხვა მიმართულებებს და თანასწორუფლებიანობას, ქალის და მამაკაცის და ასე შემდეგ, ასე თუ ისე თქვენი წყალობით და კიდე რამოდენიმე ორგანიზაციის მეშვეობით ამ ბოლო წლებშია უკვე განვითარდა, წინ პლანზე წამოიწია და აქცევს ამას ყურადღებას, მაგრამ მაინც არის შეგადაში ხვდება, მეც შემხვედრია ისეთი სიტუაცია, რომ თვითონ ზოგადად ქალი შეიძლება იყოს ოჯახური ძალადობის ხერფლი, მაგრამ თავისი ოჯახის ღირსების სანაცვლოდ რაღაცა და თვლის, რომ ეს მისი ოჯახის ღირსება არის და არ გადის და მას ეს აშკარავზე არ გააკეთა. თვითონ რჩება ეს მარტო სახლში, ასე რომ ვთქვა, და მას და მის მეუღლეს შორის ურთიერთობაში. და მე ნელ-ნელა ალბათ მამაკაციც ისწავლის ქალის პატივისცემას თავიდან ბოლომდე და ქალიც ისწავლის რა უფლებები აქვს როგორც სხვა დანარჩენ ადამიანს და რა ვიცი, ერთად რაღაცას გავაკეთებთ ალბათ ამ. გასაგებია, დიდი მადლობა სოციალური პასუხისმგებლობის გაზრდა, ინფორმირებულობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს პერმანენტულად ხდება ჩვენი გადაცემების მეშვეობით. მე ყურადღება მინდა გავამახვილო კვების პროდუქტებზე. ქაბიტონ ნატათუ, შეიძლება ამის შესახებ ვისაუბროთ, რამდენად არის უსაფრთხო თითოეული ადამიანი? მე მესმის, რომ ქალთა უსაფრთხოებაზე გამახვილებულია ყურადღება, იმდენად რამდენადაც ქალი აქცევს ამ ყველაფერს, გაცილებით მეტ ყურადღებას, გაცილებით მეტად მგრძნობიარეა ამ საკითხების მიმართ, თუნდაც იმიტომ, რომ ქალს უფრო მეტად უწევს შეხება კვების პროდუქტებთან და ისიც ძალიან მნიშვნელოვანია და კვლევებმაც აჩვენა, რომ არა ჯანსაღი პროდუქტის მიღების შედეგად ბევრი დაზარალდა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ქალები, მე იგივე ფეხძიმე ქალები მყავს ხედველობაში, რომელთაც არ იციან რა პროდუქტს იღებენ და ეს ხდება ძალიან სპონტანურად. მე მგონი ამას უნდა მიეხედოს და სერიოზული ყურადღება უნდა მიექცეს, რომ პროდუქტზე იყოს მითითებული, არის ის გენმოდიფიცირებული და ამიტომ ღირს ძვირი, იაფი უკაცრავად, თუმცა საკმაოდ მაღალი ფასები აქვს გენმოდიფიცირებულ პროდუქტს, თუ არ არის გენმოდიფიცირებული, ჩვენ გვაქვს უფლება იმისა, ვიცოდეთ რას მივირთმევთ და შემდეგ უკვე გადავწყვეტავთ, მივიღოთ თუ არა ანალოგიური პროდუქტი. ქაბიტონ ნატა, თქვენ ჩართული ხართ აი ამ პროცესებში, თუ შეიძლება რომ გვიამბოთ? სახელმშვიდობის. საერთაშორისო უსაფრთხოების მიმართ ტრადიციული მიდგომა ჩვეულებრივ გულისხმობს სახელმწიფოს მდგომარეობას ეროვნული უსაფრთხოების დაცვისთვის. უკანასკნელ წლებში ძალიან გაფართოვდა ტერმინის შინაარსი იმისათვის, რომ უსაფრთხოება გაუმკლავდეს 21 საუკუნის გამოწვევებს, გლობალიზებულ საზოგადოებას, ტექნოლოგიების სწრაფ განვითარებას და იმ სფეროებს, რომლებიც წარმოიქმნება ამ განვითარებასა და გლობალიზაციის პროცესში, აუცილებელი გახდა ამ უსაფრთხოების კლასიფიცირება, ანუ რამოდენიმე განზომილებიან ქვეგანაყოფებად კლასიფიცირება. ანუ უსაფრთხოების ზომების დაცვა, ეს არის ცივი ომის პერიოდში სახელმწიფო საკუთარი ხალხის სახელმწიფოებრივი უსაფრთხოება ძალთა ბალანსი თუნდა შეძლოს. მე ვიტყოდი, რომ საზოგადოებას ძალიან კარგად ესმის ხარისხიანი და ეკოლოგიურად უსაფრთხო პროდუქციის ფასი, მაგრამ ადამიანი ნაწილობრივ გაზარმაცდა და ურჩევნია ნახევარ ფაბრიკატებისა და სხვადასხვა ქიმიური დანამატების მქონე საკვების დრო ძალიან ჩქარი ტემპი არის. ურჩევნია ამ საკვების უცებ გაცხელება, მირთმევა, ვიდრე საკუთარი ხელით ჯანსაღი პროდუქტის მომზადება. ყველა დაკავდა მომავალზე ფიქრით, შემოსავლების მოძიებით და ზრდით და ურჩევნია სწრაფი კვების პრინციპით ცხოვრება. მაგრამ ძალიან ბევრი კომპანია ამავდროულად, ესე იგი დანახარჯების შესამცირებლად და მაქსიმალური მოგების მოსაპოვებლად არაპატიოსნად გადის ხარისხის კონტროლს. დიახ, და რა თქმა უნდა, უშვებს არაჯანსაღ საკვებს, რომელიც
თავიდან თითქოს არც ისე მავნებელია, მაგრამ შემდგომი ეტაპები აქვს ძალიან სავალალო, რომელიც სხვადასხვა დაავადებებს, იმუნურ დარღვევას და ასე შემდეგ იწვევს დარღვევებს, რა თქმა უნდა. სამწუხაროდ ამას შეიცავს ყოველდღიური მოხმარების პური და ხრაშუნა საკვების უმეტესი ნაწილი, რომელსაც რა თქმა უნდა ქალბატონებიც ხშირად და ბავშვები განსაკუთრებით სიამოვნებით მოიხმარენ. კომპანიები დანახარჯების შესამცირებლად არატრადიციულ ტექნოლოგიებს იყენებენ და საკვებ პროდუქტში რაღაც დანამატებით დამზადებულ პროდუქტს ძალიან მარტივად და უფრო ადვილად ყიდიან. რაც რა თქმა უნდა მავნეა და ჩვენ ამის შესახებ უნდა მივიცოდეთ და უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს ტელემაყურებელს. ქიმიური და მიკრობიოლოგიური სინთეზით მიღებული დანამატები რამდენადაც ცუდად არ უნდა ჟღერდეს, ნელ-ნელა კლავს ადამიანის ორგანიზმს. პირველ რიგში საჭიროა საკვები პროდუქტის ეკოლოგიური სისუფთავე. რა თქმა უნდა, ცოტა ძალიან ხმა მაღალია, იმიტომ რომ ეკოლოგია ძალიან უშუალოდ ჰაერიდან, წყლის დაბინძურებიდან ყველაფერზე მოქმედებს და რა თქმა უნდა საკვებზე მითუმეტეს. მოსახლეობაში უნდა მოხდეს ეკოლოგიურად სუფთა და სანიტარულ ჰიგიენურ ცოდნაზე დამყარებულ პროდუქციის წარმოებისა და გაყიდვის პროპაგანდა. არეჯანსა პროდუქციაზე მოთხოვნის არარსებობის შემთხვევაში მოწოდებაც გაქრება და კომპანიებიც რა თქმა უნდა დაფიქრდებიან თავიანთ ჩადენილ ამ შეცდომაზე უფრო ალბათ. მინდა რა თქმა უნდა განმაზოგადოთ და ყურადღება მივაქციო, როდესაც ჩვენ ვსაუბროთ სასურსათო პროდუქტზე და სურთასათვის უნებლობაზე, ყველა ჩვენთაგანს უნდა გვესმოდეს, რომ აქ საუბარია ადამიანის საკვებად განკუთვნილ ყველა პროდუქტზე, გადასამუშავებულ თუ გადამუშავებულ და სურსათში შემავალ ყველა ინგრედიენტზე, საღეჭი რეზინიდან წყლის ჩათვლით, რომელიც მიზანმიმართულადაა დამატებული სურსათის შემადგენლობაში მისი წარმოებისა და გადამუშავების დროს. არანაკლებ მნიშვნელოვანია გადამუშავების პროცესი, რომელიც მნიშვნელოვნად ცვლის თავდაპირველ პროდუქტს. გაცხელება, შებოლვა, კონსერვირება, დამარილება, გაშრობა და ამ პროცესთა ნებისმიერი კომბინაცია არსებით ზეგავლენას ახდენს სურსათზე და რა თქმა უნდა მომხმარებელზე. არადა გემრიელია. წარმოების, გადამუშავების და დისტრიბუციის ყველა ეტაპი. იმპორტი, ექსპორტი, რეექსპორტი, გადამუშავება, ტრანსპორტირება. განსაკუთრებით ჩვენთან ძალიან დარღვეულია ბაზარზე განთავსება მომხმარებლისათვის, მიწოდების ჩათვლით აუცილებლად უნდა მოიცავდეს სტანდარტით გათვლილ ნორმებს, რათა ადამიანის უსაფრთხოება იქნეს უზრუნველყოფილი. სურსართს აუცილებლად უნდა ერთვოდეს ეტიკეტი, რომელიც მოიცავს სურსართან დაკავშირებულ ყველა ინფორმაციას. რომელიც შეიძლება შემთხვევაში არის ქალბატონო ნატა, მაგრამ ისეთი წვრილი ასოებით წერია, რაც უნდა მოირგო შესაბამისი ზომის სათვალე, ნამდვილად გაგიჭირდება. ვარგისიანობის ამ ინფორმაცია, ანუ უნდა მოიცავდეს ვარგისიანობის ვადას, შემადგენლობას და ასე შემდეგ. მაგრამ საზოგადოებაშივე მისივე უსაფრთხოების, ანუ თავად უსაფრთხოების მიზნით უნდა შეიცავდეს, უნდა ქონდეს ადამიანს კულტურა მისი წაკითხვის, რაც ხშირ შემთხვევაში, როდესაც სუპერმარკეტში შედის, ძალიან ძვირადღირებულს ყიდულობს, ფაქტიურად არც არავინ კითხულობს რა აწერია და რა შედის მის შემადგენლობაში. ამისთვის არის სწორედ აი ჩართვები, რაღაც ცნობიერების ამაღლება ალბათ საჭირო ამ კულტურის დასამკვიდრებლად. საერთაშორისო უნებლობის ძირითადი პრინციპები სწორედ ამ რისკების გამოსავლენად ამ ექვემდებარება, ანუ საჭიროა კვლევების ჩატარება, რა თქმა უნდა გაფრთხილება, საჭირო გამჭვირვალეობა, მომხმარებელთა ინტერესების დაცვა, დისტრიბუცია, რომლის საქმიანობას შეუძლია გავლენა მოახდინოს ბაზარზე გატანილი პროდუქციის უნებლობის მახასიათებლებზე.
დიდი მადლობა, თქვენ ძალიან ბევრ რამეზე ისაუბრეთ და ძალიან მეინიშნა ტრანსპორტირება პროდუქტის, რომელიც შესაბამისად არ ხორციელდება განსაკუთრებით საქართველოში და რასაც უნდა მიაქცეს ყურადღება. ბატონ ლაშასთან მექნება ცოტა მოგვიანებით შეკითხვა ქალბატონ თიას კითხვის შემდეგ. კონკრეტულად ტრანსპორტირებას არ ეხება ამ ეტაპზე საკითხი, მაგრამ ქუჩაში გაყიდული პროდუქტი მეც ძალიან ხშირად მიყიდია ბატონ ლაშა, ვაღიარებ ტელემაყურებლების წინაშე. მე მგონი ჩვენი ტელემაყურებლებიც ხშირად სარგებლობენ ქუჩაში არსებული პროდუქტით და იძენენ ხოლმე. ალბათ თქვენც მიგიღიათ ამაში მონაწილეობა, არ ვიცი როგორია თქვენი შეხედულება, მაგრამ რას აკეთებს ადგილობრივი თვითმმართველობა იმისათვის, რომ ჩვენი ცნობიერება, ჩემი ცნობიერება ტელემაყურებლების, ზოგადად საზოგადოების ამაღლდეს და იმ ადამიანების მოთხოვნებიც იყოს პარალელურად დაკმაყოფილებული, ვინც ზის მთელი დღის განმავლობაში და ის ადგილი მიტომ მოსწონს, რომ გადასახადია ალბათ ნაკლები, ნუ არ ვიცი, ან შეიძლება მყიდველობით უნარიანობა არის იმ ტერიტორიაზე გაცილებით მეტი. ცოტა მოგვიანებით ბატონ ლაშა, უკაცრავად, არამარტოდ ქუჩაში გამოტანილ საკვებზე. პირველი აქცენტი ძალიან ყველაზე ხშირი მოხმარების პროდუქტზე, პურზე უნდა იყოს და მის რომელიც ხელით ხდება აღება და ისე 1000 რა მოხმარებლამდე მიიწოდა. კი ბატონო, მაგრამ ყველაზე მკინეულია ჩემთვის ის, რომ ქუჩაში იყიდება და ძირსდებს მიუხედავად ამინდის ვალებადობისა, ეს იქნება სიცხე, სიცივე, ტალახი და ასე შემდეგ. ქალბატონო თია, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ამ ქვეყანაზე ეს არის ჩვენი მომავალი თაობა, ბავშვები, რომლებსაც თქვენ გაბარებთ, მშობლები, ბაგაბაღი. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აკისრია ბაგაბაღის ხემძღვანელს, მომშავე პერსონალს და რა თქმა უნდა ყოველთვის დიდი ყურადღებით ვეპყრობით ჩვენ მშობლები, თუ რა პროდუქტს იღებენ შვილები. ბიძიებთ, თუმცა ბოლომდე გამოუძიებელი რჩება ხოლმე. თქვენ სინდისიერებაზე არის დამოკიდებული, რას აწუდით ჩვენს შვილებს, თუ შეიძლება ვისაუბროთ ამ შესახებ. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, მე ვისალმებით თქვენს მაყურებელს. მინდა გითხრათ, რომ ზოგადად კვება ჯანმრთელობისათვის და ადამიანის ცხოველმოქმედების უზრუნველყოფისათვის მნიშვნელოვანი და აუცილებელი პროცესია. საკვები აუცილებლად უნდა იყოს სრულფასოვანი, რათა მან შეასრულოს თავისი დანიშნულება, ანუ უზრუნველყოს ორგანიზმის ცხოველმოქმედება, შემდგომი განვითარება და ენერგიის ხარჯვა, რათა სრულფასოვნად იქნეს ადამიანი დახარჯული საზოგადოებისათვის და ზოგადად ცხოვრებაში. ადამიანის სრულფასოვანი საკვები აუცილებლად უნდა შეიცავდეს ცილებს, ცხიმებს, ნახშირწყლებს, მინერალურ მარილებსა და ვიტამინებს. რა თქმა უნდა, აღნიშნული ელემენტებისა და ნივთიერებების შემადგენლობით მდიდარი საკვები თუ ვინმესთვის არის აუცილებელი? აუცილებელი არის მოზარდი თაობისათვის და იმ თაობისათვის კონკრეტულად, რომლებიც საბავშვო ბაღებში მოდიან. ეს გახლავს 2-დან 6 წლამდე ასაკის აღსაზრდელები, რომელთა ზრდაგანვითარების პროცესის დასაწყისი სწორედ აი ძუძუთა კვების შემდგომ გრძელდება საბავშვო ბაღებში და ჩვენ სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, მინდა განვაცხადო ქუთაისის მოსახლეობის ყურადსაღებად და კონკრეტულად ყოველას ყურადსაღებად. თითოეული ბაგაბაღის ხელმძღვანელი და დღეს 37 ბაგაბაღი ფუნქციონირებს ქუთაისის მასშტაბით, პირადად საკუთარი თავით ვაგებ პასუხს, მე პირადად საკუთარი თავით ვაგებ პასუხს ყველა იმ პროდუქტზე, რომელიც ბაგაბაღის პროდუქტების საწყობში შესანახად შემოდის. არა მარტო პროდუქტის ხარისხზე ვაგებ პასუხს, მთელი დღის განმავლობაში ყურადღებით დავტრიალებ ყველა იმ ქვაბს, რომელშიდაც იხარშება იმ ბავშვებისათვის მისართმევი საჭმელი და მთელი ყურადღება გადატანილი მაქვს იმაზე, რომ მომავალი თაობა, კონკრეტულად 25 ბაგაბაღის 400 აღსაზრდელი, 400 ოჯახი, რომელიც შემომყურებს და იმედი აქვს, რომ დღეს მათი შვილი დაპურებულიც იქნება, მოვლილიც იქნება და ჯანმრთელობის თვალსაზრისითაც დაცულიც იქნება, აუცილებლად მე მათ უნდა მივაწოდო ჯანსაღი, კარგი, ნორმალურად მომზადებული საკვები, დაცული სრული ტექნოლოგიური თუ ხარისხობრივი მახასიათებლებით. მე დღეს კიდევ გეუბნებით და ვაცხადებ, რომ ქუთაისის ბაგაბაღებში ამ ეტაპზე შემოდის კარგი პროდუქტი. თუ კი საჭირო არის, ზოგჯერ ხდება რაღაც, მაგრამ აქ ხელმძღვანელის კომპეტენციის ფარგლებში გარკვეული ბერკეტების გამოყენებით ძალიან ადვილად გვარდება ეს საკითხი და ასე უნდა გაგრძელდეს და პირადად განვაცხადებთ. ვისაც გენებოთ, რა დროსაც გენებოთ, მობრძანდეთ
დაათვალიეროთ პროდუქტების საწყობი და თქვენ დარწმუნდებით, რომ იქ ცუდი არათუ მწერებიანი და არათუ რაღაც მსგავსი არანაირი პროდუქტი არ ინახება. ამას ვაცხადებ პირადი პასუხისმგებლობით. დიდი მადლობა, პასუხისმგებლობა აიღეთ. კი ბატონო. აღებული ჰქონდათ და ტელემაყურებლების წინაშე ეს გაცილებით დიდი პასუხისმგებლობა და შესაბამისად დიდი ნდობა იქნება ტელემაყურებლებიდან, როდესაც ეს ნდობა აუცილებლად იქნება დადებითი და აუცილებლად მოხდება ისე, როგორც თქვენ ამას ამბობთ. ძალიან კარგია, როდესაც ხელმძღვანელი იღებს პასუხისმგებლობას. საინტერესო ადგილობრივი თვითმმართველობა რა სიტყვის იმ პასუხისმგებლობაზე, რომელიც მათ აკისრიათ მხედველობაში გარე გაყიდვითი პროდუქტები მაქვს და თუნდაც ის მაღაზიების წინ ძალიან ხშირად ვნახულობთ ჩვენ შეუფუთავ პროდუქტებს. ეთყვით ახლა რაც ეხება, მეც სამხალაქის მაცხოვრებელი ვარ და ჩვეულებრივი ოჯახიშვილი ვარ, მეც რა თქმა უნდა დავდივარ საყიდლებზე, პატარა ბავშვები როყავს მეძახში და ვცდილობ რომ მოძებნო ეკოლოგიურად სუფთა საკვები, ყველა ჩვენთაგან ის თანაბარი პრობლემაა რა. რაც ეხება შეკითხვას და რაც ეხება ზოგადად პრობლემას, აქ ადგილობრივ თვითმმართველობას მხოლოდ და მხოლოდ შეუძლია უბრალოდ რეკომენდაცია ან მოსთხოვა სურსათისუნელობის სამსახურს, რომელიც არ არის ჩვენი ქვემდებარე, მოსთხოვოს და ის მიუთითოს ის კერები პირობებიდან, რომელ კერებშიც არის დასარეგულირებელი ეს პრობლემა რა. პარალელურად გარევაჭრობის ძალიან დიდი პრობლემა არის ქალაქში. გარევაჭრობა ადრე სამართალდღეოთა კოდექსით იყო გათვალისწინებული, რომ შესაბამისად ჯარიმა ხო არც თვითმართველობას უხარია ჯარიმის დაწერა და არც მოქალაქეს არ უხარია, ვინც გარე არევაჭრობით არის დაკავებული. იმას თავის პრობლემა აქვს, რომ ის ვერ შედის იმ ბაზარში და დახლზე რო გაყიდოს ან მოწესრიგებულ შედარებით მოწესრიგებულ გარემოში რო გაყიდოს, იმიტომ რომ დიდი გადასახადი აქვს. იქ რო დიდი გადასახადი აქვს, აქ უკვე კერძო ბიზნესთან აქვს საქმე და თავისთავად თვითმართველობა ვერ ერევა ამ კერძო ბიზნესში და ვერ აიძულებს კერძო მასაკუთრეს ან შეფესეს დირექტორს, რომ შენ ამ დახლს დაადე უფრო იაფი ფასი, რომ გარემოვაჭრე, შემოვიდეს და აქ გაყიდოს. ამიტომ ეს ჯაჭური რეაქცია და ზოგადად ეხა თუ კაპიტალისტური ქვეყანა გვაქვს და უკვე ძალიან დიდი ხანია კაპიტალისტურ ქვეყანაში ვცხოვრობ, თავისუფალი ბიზნეს გარემოა, უბრალოდ იმ ბიზნესმენმა უნდა შეხედოს და გაითავისოს ეს პრობლემა და თვითონ უნდა კარგია რო ახვიწოს ჩვენ პირდაპირ ეთერში ამაზე საუბარი, რომ მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რომ იმ ბიზნესმენო ვისი ფართის და ვისი საკუთრების წინ დგას ეს ადამიანი და ვაჭრობს, ან უნდა მიმართოს პოლიციას და პატრულს, რომელიც ქვემდებარია უკვე სამართალდღეოთა კოდექსით გარევაჭრობის აღკვეთა, და ან კიდე შეუქმნას იმ ადამიანს ისეთ პირობა თავისივე გარემოში, რომ მოახდინოს იმ ადამიანმა ეკოლოგიურად სუფთა პირობებში გაყიდვა თავის პროდუქტებს. და ეს უცხოს უნებლობა ხშირად შემხვედრია მე მაღაზიებში, სადაც ვადებს აკვირდებიან და სერიოზულადაც სათაშორის მიდის მაგას კონტროლი და რა ვიცი, ახ დღეიდან უკვე ხვალმე ვარ სამსახურში და დავალაპარაკებ ამას როგორ ხელისუფლებას, თუ უკვე გაგზავნილი არ აქვს, მე არ ვიცი, რომ აღმოაჩინოთ და უშუალოდ უზებირად ვიცით უკვე სად რა არის ამ ქალაქში, ხო, სად კერა შეიძლება გასცეს, სად მტვერია, სად ნარჩენები არ და ნარჩენებთან ერთად საკვები იდება, მეთუმეტეს ზაფხული მოდის და შეიძლება ამ კუთხით კარგია, რომ წამოიწიოთ თემამ, რომ სარეკომენდაციო წერილი მოამზადოთ და გავაგზავნოთ შესაბამის სამსახურში, რომ მოხდეს პრევენცია, ასე რომ ვთქვათ, რომ არ გაგრძელდეს მაინც ეს საკითხი. სწორად აღნიშნეთ, აქ იყო ეკოლოგიურ საფრთხეებზე საუბარი და სწორედ ძალიან ბევრი კერძო მესაკუთრის, მე მაღაზია, მარკეტი მაქვს ხედველობაში წინ დაბინძურებულია. არის ურნები, მაგრამ ურნები არის გადატვირთული, მე არ ვიცი ეს ვის ეხება, მაგრამ ამით ალბათ ადგილობრივი თვითმმართველობა შეიძლება რომ დაიწყოს. ურნებთან დაკავშირებით მართლა სერიოზულად მუშაობს მერის IP-ის დასუფთავების სამსახური. მე მართლა საჯარო ჩემზე მადლობა გადავხადო, ძალიან კარგად მუშაობს, აქ არის უბრალოდ ინტენსივობა. ჩვენ წენასაკრებულოზე დავამტკიცეთ, ანუ პენტენციალურ სისტემაში და ციხე პირობითად რო ვთქვათ, ხო, იქ რამდენჯერაც შედიოდა, ხო, პირობითად 4-ჯერ შედიოდა, შეიძლება ერთი თვის განმავლობაში, ხო, ხო, და სულ და მოითხოვა ამ პენდენციალურ სისტემამ და ძალოვნურ სტრუქტურებმა, რომ აგვიზარდეთო, ასე რომ ვთქვათ, რომ ხშირად შევიდეს მანქანა. ანუ მოხმარება სადაც იზრდება, იქ იზრდება თავისთავად ნარჩენის რაოდენობაც და ამას ეს უკვე გაიზარდოს თვითონ ამ სამსახურის პრეროგატივა და ვიახც ხტყურადღებას და ვეთქვითო ინტერვალი უნდა იყოს უფრო ახლო. რაც უფრო დიდია სავაჭრო ცენტრი, თავისთავად მეტ უფრო მეტი აქვს მას ნარჩენი, ხო? დიახ.
და უკვე აღარ ჩანს შემდეგ იმ სამსახურის მუშაობა, თუნდაც ერთ წერტილში, როდესაც არის დარღვევა. Ჩვენ ვისაუბრეთ ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, მთლიანი ჩვენი გადაცემა არა, მხოლოდ რა ვიცი, რამოდენიმე გადაცემა არ ეყოფა ამ თემას და ალბათ მაყურებლებიც ჩაგვერთვებიან ხოლმე. ვისაუბრეთ ჯანდაცვის შესახებ, იმ საფრთხეების შესახებ, რაც ჯანდაცვაში არსებობს, ყვებითი საფრთხეების შესახებ და თითქოს აი იმ ფონზე სოციალური საკითხი, მაგრამ თითქოს აი ამ ფონზე კულტურული თვალსაზრისით ნაკლებად არის საფრთხეები, მაგრამ როდესაც დაფიქრდები, საქმე ეხება მოსწავლეების მომავალი თაობის სახელგაზრდების აღზრდას, სკოლაში განათლების მიღებას, ტრადიციას, რომელზეც ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული, ჩვენ ქართველი ერი ტრადიციული ხალხი ვართ და მე მინდა ეს ტრადიციები რომ შევინარჩუნოთ. ასევე მეტყველება, ქართული მეტყველება, ის ჟარგონი, რომელიც ადრე სხვა ენიდან შემოდიოდა, სხვა ლიტერატურიდან, ახლა კიდე სხვა ენიდან და ლიტერატურიდან, იმდენი საფრთხე დავინახე, ქალბატონო მარინა, როგორ ართმევთ თავს და როგორ ართმევენ ზოგადად საგანმანათლებლო სფეროს წარმომადგენლები თავს, მე არ ვიცი, და ყველაზე მნიშვნელოვანი მე ცალკე თემად მინდოდა, ქალბატონ ხათუნა, ბულინგის თემა, აგრესია, რომელიც სკოლაში არსებობს, რომელიც ახალგაზრდებს შორის არის, მაშინ როდესაც ჩვენ ქართველობაზე ვსაუბრობთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ გვიყვარს ერთმანეთი, მაგრამ ფაქტები ძალიან ცუდი არსებობს და აი ამას ყველაფერს უნდა ხელშეწყობა, რომ აღარ იყოს. აი რა ხდება თქვენ სფეროში? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, ძალიან საინტერესო იყო ეს საუბრები ახლა და ბიჭექი და ვფიქრობდი, რომ რამდენი მხრიდან შეიძლება საფრთხე წამოვიდეს, აი რამდენად დიდია, მასშტაბურია ეს სამუშაო, რომელიც ჩაატარა ფონდსოხმმა და რამდენად მტკინული, მართლაც არ გვეყოფა 1-2-3 გადაცემა, იმიტომ რომ უხრმესი მადლობა მინდა ვუთხრა მე ფონდსოხმს, რომ აი ეს საკითხები წამოწია და იცით რა, რატომღა სადაც არ ახარ იქ გონია 6 და უცბად აღმოჩნდა, რომ ესე იგი აფხაზეთის ის გამოკითხული ნაწილი ჩვენზე გაცილებით უფრო ცუდ მდგომარეობაში იყო. მე როდესაც ვიყავი მისული პრეზენტაციაზე, განსაკუთრებულად მაინტერესებდა, გულწრფელად გითხრათ, რომ აი იქ შედარების მომენტში რა ხდება იქ და რა ჩვენთან, და აღმოჩნდა თითქოს ყველაფერში კარგათავა ჩვენ. ხო, აი ესეთი გამოკითხულმა უმრავლესობამ აღიარა, რომ დავუშვათ ჯანდაცვა ჩვენთან უფრო უკეთესია, თურმე გადმოდიან კიდეც და აქეთ ესე ექიმობენ და აქეთ უწევენ სამედიცინო დახმარებას. ნუ ანუ იქით რა მდგომარეობა ყოფილა ხო წარმომიდგენია. მაგრამ ახლა ამ ეტაპზე, როგორც მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დირექტორი, მინდა გითხრათ ის საფრთხეები, რასაც მე ხედავ და თქვენ ნაწილობრივ თქვით, პირველ რიგში რაც მინდა თავიდანვე ვთქვა, რომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს, ქალბატონო ხათუნა, რომ თქვენ როგორმე მოხვდეთ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ერთ პატარა შეხვედრა გავაკეთოთ და განსაკუთრებულად მენიშნა მე იმ დღეს ახალგაზრდების გოგონების საფრთხეები. ძალიან მნიშვნელოვანი. მე ცალკე აი მართლა შეიძლება ცალკე დიდი გადაცემა გაკეთდეს იმისთვის, რა საფრთხეებს შეიცავს ახალგაზრდა გოგონებთან მიმართებაში აი ეს ყველაფერი, და მე ძალიან მინდა, რომ ამ საფრთხეებზე ჩვენ ვისაუბროთ იმ ბავშვებთან ერთად, ვინც მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში დადის, იმიტომ რომ ეს გარდაუვალი აუცილებლობაა ჩემი გადასახედიდან. მათ უამრავი რამე არიციან, არიციან საკუთარი თავი როგორ დაიცვან, არიციან თუნდაც ის ბერკეტები, რითაც შეიძლება აირიდონ თავი აი ამ საფრთხეებით. და მოკლედ ერთი სიტყვით ეს ჩემგან დიდი სიამოვნებით ვიწვალეთ და მინდა რომ ეს შეხვედრა აუცილებლად მაისის თვეში, სანამ პროაქტიურად ბავშვები დაიწყებდნენ გამოცდებისთვის მზადებას, მანამ მოხდეს. რაც შეეხება ახლა იმას, რაც ჩემთვის ძალიან მტკივნეულია, იმიტომ რომ საქმე ეხება ჩვენი ქართული ეროვნული ტრადიციებს და საქმე ეხება იმას, რომ რამდენად სწორად მეტყველებთ ჩვენ. ნუ ჩვენს ენას შეეხება საქმე. 14 აპრილი აგერ რამდენიმე, ხო, რაღაცა აი 2 დღის მერე არის და ენა ის შემკული, რომელიც მართლა შემკულია და მართლა საოცრად
სუხენა არ არსებობს რაიმე ემოცია, რომელსაც ქართულ ენას არ შეეძლოს გამოხატვა, როგორ შევიწროვებული, დაპატარავებული, გასაცოდავებული და არა დამახინჯებული და რამდენად არასწორად არის წარმოჩინებული. არა და დამარხულ არს ენაი ქართული დღემდე მეორედ მოსმისა მესიისა საწადმებდა და ჩვენ ველოდებით ხო, როდის განახლდება, როგორც ლაზარე აღდგება, ხო? აი ესე ველოდებით, აი ამ აფხაზეთში ამოიღეს ეს კარტი. დიახ, და მე აი ზუსტად იქითკენ მივდივარ ამ მდგომარეობაო, მე თავს მივცემ უფლებას და ვიტყვი, რომ სწორედ ეს კითხვა იყო ჩემი პირველი კითხვა ქალბატონ ალასაბნი და მითხეს, რომ ესე იგი გულდამწვარი, რომ ქართული ენა საერთოდ ამოღებულია და იმ სოფლებში, სადღაც მიღმა, სადაც ისწავლება სხვადასხვა საგნები, ეს არის მათემატიკა, ქიმია, ფიზიკა, არ იცის შესაბამისი, შესაბამის დონეზე რუსული მან და ფაქტურად ვეღარ ასწავლიან. იმიტომ რომ მასწავლებელი, რომელიც ქართულად იყო მომზადებული და მეთოდიკა იმან ქართულად იცის, როგორ ასწავლოს, არ იცის იმან ის რუსულად როგორ მიაწოდოს და არც იმ შესაბამისი რუსული იცის, რო გითხრა სიმართლე, რომ დაუშვათ ქიმია და ფიზიკა ასწავლოს რუსულ ენაზე. ან გარკვეული მიზეზის გამო ქართული ოჯახი დარჩენილია და ვეღარ სწავლობს ქართულ ენას. მე პარალელი მინდა გავავლო ერთ რაღაცას, რომ სალსულხანსაბას დროს, დიდი თურქობის დროს იყო შევიწროვებული ქართული და იყო, ესე იგი, ძალიან ცუდ დღეში. დღეს რა გვაქვს? უკეთეს დღეშია? მე მგონი არა. მე მგონი ძალიან ცუდად. ძალიან კიმნეული საკითხი. ძალიან ძიმე მდგომარეობაშია ქართული განსაკუთრებით. განსაკუთრებით ჩვენ, აი პირადად ჩემ ქალაქში რაც არის, ეს არის ქუჩური ჟარგონი. ყოველთვის იყო ხალხო ჟარგონი, ახლა არ მითხრათ, რომ არ იყო, მაგრამ ის რომ აი ესე საშინლად არის შევიწროვებული და გაბრიტანებული ჩვენი, მე არავის არ ვერჩი, კაცო, ენა იცოდე რამდენიც, არც ერთი ენა არ გაწყესო, მაგრამ მუხრანის იცით ლექსი, მაგრამ ქართული ენის მადლით უნდა იყოს ყველაფერი შეკმაზული და მერე კი ბატონო ისწავლოს და აშენოს ქართული. რამ ყველაზე დიდი უბედურება, რაც მე განსაკუთრებულად თვალში საცემია ჩემთვის, რა, რომ ქართულად ამეთყველებული ბავშვი ქართულ ბგერას არ ამბობს, არ ამბობს ქართულად თუს. ამის წინ მოვიდა ბავშვი და სადიკავი მეთქი და თბილისში ითხრა, თბილისში იყო ის ქართული თუ ვეღარ თქვა. კითხულობს ერთ და ვარ მეუბნება და არ ვარ ქართული. სად არის ეს საწავი და ეს ჩვენი W არ არის ჩვენი, ხო? ქართული არის V, ქართული არის T, ქართული არის S და არა H და არა, მოკლედ ერთი სიტყვით V არ არის და არის Z და მოკლედ ერთი სიტყვით ვარ. იგივე სოციალურ ქსელში წერენ. კი ბატონო, დამი მესიჯე, დამი, ეს არის ისეთნაირად შემოვიდა, რომ ამისა დაგვავიწყდა ჩვენ ქართული და ის რაც რუსულმა უთქნა ქართულს, საცოდავს მეტი რაღა უნდა ექნა, ამის იყო მაგი და არიცოდა ქართულს, ტოლი იყო და სტოლი იყო და არიცოდა, ხო? ტოლი იყო და იატაკი, რომ ნუ იმდენად დაავიწყდათ, მაგრამ ეხლა უარესი, უფრო უარესია ეხლა ბრიტანული გავლენა და მე ახლა ჩვენი ენა ცოცხალია და ღვთისმადლით ვითარდება და ყველაფერს ირგებს. თავს არ ბოლოს არ თუ ქართული გაუკეთა და მესიჯს, ხო? დამი მესიჯე. გააქართულა. იმდენად ფანტასტიური ენა გვაქვს, რომ ეგრევე თავის ჭკვაზე მოიყვანა მაინც, მაგრამ ის რომ ქართულად მეტყველებდეთ, ასეთი რთულია. იმდენი ლამაზი ენაა და ლამაზია დაკარგული. იმდენი ლამაზია ეს ყველაფერი მიჩუმათებული, რომ ქართველმა ქართული თუ არ დააფასა. მე ერთი პატარა თუ შეიძლება თუ მაგ დრო მაგალითი მინდა მოგიყვანოთ. ჩემი შვილი იყო ჩინეთში წასული, ჩინური სპეციალისტია ჩემი სულხანი და რო ჩამოვიდა პირველი რაც მკითხე დედა მეთქი, ყველაზე მეტად რამ გაგაოცავ? თქო და მითხრა, ესე იგი, გამაოცაო გზამო, მითხრა, რომ ხუთი რიგი აქე და ხუთი რიგი მოდის იქედან და ნუ გადასასვლელი ფაქტიურად არ ჩერდება გადასასვლელზე, ესე იგი აინთება და მიდის და არ თავდება ადამიანები, ეს იყო ძალიან შოკის მომგვრელი, როცა მეგაპოლის შეხეთ 15 მილიონი ქვეყანაში ქალაქში ჩადიხართ ადამიანების საცობი, ეს არის, ესე იგი ინთება წითელი და ესე ჩერდება მწვანე ინთება და მოდიან და არ ჩერდება, აინთება წითელი იმ შემთხვევაში ჩერდება, ნუ ეს და იმავდროულად უსაფრთხოების ზომები არის დაცული. კი, დაცული არ და
ყველაზე მეტად რამ გამაოცავ, იცი დედიკო, არსად არ არის წარწერა, არც რუსულად, არც ინგლისურად, არც სხვა ენაზე. არც სხვა ენაზე ნახეთ და ესე იგი სადაც გაიხედავ, ყველგან არის მხოლოდ ჩინური წარწერა. 1,600,000,000 კაცი. მილიარდ 600 მილიონი კაცი ცდილობს, რომ თავის ენა არ შეზღუდოს და არსად არც მარკეტი უწერია იმას, არც ინგლისურად, არც ამერიკულად, არც რუსულად, არამედ მხოლოდ ჩინურად. და თქვა კიდე ესეთი რაღაცა, საოცარიაო დედიკო, რომ დაბლოკები ქონიათ YouTube-ი. და რატო? რო უკითხე, არ ვა YouTube-ი, როგორ შეიძლება კაცუმს მოწყდი მთელ სამყაროს, ხო YouTube-ი თუ ამერიკული გავლენაო და ამიტომ, ესე იგი ამერიკელების გავლენა რო არისო ძლიერიო და აი ეს ენობრივი ენაზია ლაპარაკი, რომ ეს თავისი ენა რო დაიცვანო, ამ 1,600,000,000 კაცი ფიქრობს თავისი ენა დაიცვას და ესე იგი საოცარია ეს ახთოვანებული იყო ის რომ ჩამოვიდა, რომ როგორ იცავს ჩინელი თავის ენას, იმის გამო რომ არსად რამდენი ნახე, ესე იგი არანაირად, არსად არც ერთ მიმართულებით არაფერი არ არის თავისი წარწერის გარდა. აი როგორი მინდა მე ეს პატრიოტიზმი, აი ეს თავდადება მინდა, რომ აი ყველგან საერთაშორისო ენაც იყოს, ესეც არის იყოს ბატონო, შენ შემოგევლე, ყველაფერი იყოს, მაგრამ ამ ხელა 15 მილიონიანი ქალაქში იყო, ყველაზე პატარა ქალაქი იყო 10 მილიონიანი თურმე და ყველაზე 15 მილიონიანი ქალაქში არსად არანაირი წარწერა არ არსებობს სხვა ენაზე, ეს რამ ხელა პატივისცემაა საკუთარი ენის. ხო, ყველგან სადაც ცემენ თავი ეს აინას პატივს, კი ბატონო. თურქეთში აეროპორტი მოდის. აერო თუთრნაურვა ხატია, მე თუ მოხდები, თორე ესე მაგისტრულად აწერია. ხო, ანუ ჩვენ ეს არ არის დაერყვა. შენ ცენასთან და საშუალო რომელიც ენას და ყველა. ეს მინდა საფრთხეა მე. მე როგორც დედა, გრძნობ ამ საფრთხეს, რომ ჩემი ენა არ არის დაცული. ჩემი შვილის ენა არ არის დაცული და ამ შობელი რომელიც აი მე მინდა თქვენი ეთერი თუთხრა თქვენ ყველა მშობელს რომ იქნებ ჯერ ქართული მასწავლოთ, შემოკარგებო. იქნებ ჯერ ქართული შევამკოთ ჩვენი შვილები და მე დავაშენოთ ნებისმიერი ენა მათ. ის ინგლისურის, რუსულის, ფრანგული და ნებისმიერი ენა, იმიტომ რომ ქართული ყველაფერს მოიცავს და ყველაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ ასეთი ცოტანი ვარ, ჩვენ თუ არ ჩამოვა ეხლა და რა ვიღაცებმა იციანო ესა რუსული და არაფრით არ დაგელაპარაკებიანო რუსულათო. თავის ენაზე და თარჩი მას მოიყვა. ამითი ჩემი პატრიოტები არიან თავიანთიანის და ძალიანაც კარგი შეგვიძლია ეს მაგალითი გადავიღოთ ჩინელებისგან და არა მხოლოდ ეს მაგალითი. ძალიან ბევრი რამ აქვს საინტერესო. სპორტის სფეროს წარმომადგენელი არა ყავს დღეს და ნამდვილად ყველა სფეროს არ შევ ხები ვარ და იმ საფრთხეებს რა სხვადასხვა სფეროებში არსებობს, მაგრამ ჯანსაღი ცხოვრების წესის შესახებ როდესაც საუბრობთ, დიახ, კი ბატონო, ჯანსაღი ცხოვრების წესის შესახებ რომ საუბრობთ, მნიშვნელოვანია აქაც უსაფრთხოების დაცვა, იმიტომ რომ სწორედ აქედან თუ კი არ არის ბავშვი სპორტით დაკავებული, არზის სწორად, არ დარბის კარგად, არ ეწევა ამ სპორტულ საქმიანობას, შეიძლება სხვადასხვა პრობლემების წინაშე აღმოჩნდეს გარკვეული წლების შემდეგ, ამიტომ ამასაც სერიოზული ყურადღება ჭირდება და აქაც არსებობს სერიოზული საფრთხეები. კი ბატონო, ჯანდაცვის სფეროს ნამდვილად უბრალოდ ჯგუფებში ძალიან ხშირად რეგიონებში გამოიკვეთა ეს ფაქტორი და მაინც მინდა გავაშქო, რომ აი ძალიან გაახალგაზრდა სტატისტიკურად სიმსივნე დაავადებული ქალების მაჩვენებელი და ეს იმდენად საგანგაშოა ეს ციფრი, ექიმებმაც კი არა ჩვეულებრივი მამოქალაქებმაც ძალიან გულისდაწყვეტი ისაუბროს, რომ ეს მიუხედავად იმისა, რომ არსებობს სახელმწიფო პროგრამები, სკრინინგ პროგრამები, გულისხმობს ეს არსებობს მაინც დიდ ქალაქებში და ვერაღაც პერიფერიებში, ან თუ შედიან ქალები არ გამოდიან, როგორც ამბობენ, ესეც პრობლემა, ესე იგი აქ განათლებასთან და ინფორმაციის ხო არ არის და რაღაც ამ კუთხითაც ალბათ არის ჩავარდნა და ამ კუთხითაც სერიოზული მუშაობა ალბათ ჩასატარებელი და როდესაც პრევენციაზე ვსაუბრობ, ძალიან ხშირად მათი წინადადებები მოდიოდა ასე რომ ადგილობრივ დონეზე კარგი იქნება, რომ სოციალური კუთხით რაღაცა ფონდი შეექმნას, რაღაცა დახმარება, რომ ამ ქალებს მიეცეს საშუალება პერიფერიებში, სოფლებში, იმიტომ რომ დასავლეთ საქართველოს აქ ძალიან სერიოზული მაჩვენებელი ამ სიმსივნის დაავადების მაჩვენებ კუთხით და ამიტომ
კარგი იქნება ეს რაღაცა სოციალური პროგრამები, აი ამ კუთხით ადგილობრივი დონეზე არსებობდეს, რეგიონებს კონდეს საშუალება, რომ ქალებმა დროულად, ასე ვთქვათ, გამოიკვლიოს საკუთარი თავი. ეს ძალიან კარგი წინადადება იქნება და როდესაც პრევენციაზე ვსაუბრობთ, კარგი იქნება, თუკი ამას თვითონ ადგილობრივი თვითმართველობაც გამოეხმაურება ბიუჯეტის დაგეგმვის მაგალითად. თემა არის საკმაოდ საინტერესო, ძალიან ბევრ რამეს ვერ შევეხეთ, ვერ დავასრულეთ, ვერც დავიწყეთ პრინციპში. ბულინგის თემა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვთვლი და ალბათ ამას ცალკეული გადაცემები უნდა დაეთმოს. მე ვცდილობ დავთმო გადაცემები და გავაგრძელებ ამ კუთხით მიმართულებას. ეკონომიკას ვერ შევეხეთ ცალკეულ, როგორც ასე უმუშევრობა მართლმადიდებლობაში, ასევე პოლიტიკა, რაშიც ნამდვილად არის საფრთხეები და სადაც აუცილებლად უნდა ჩავერთოთ მშვიდობიანი კუთხით და საზღვისპირა სოფელი ვახსენეთ რამოდენიმეჯერ ხურჩაში მეპირადად გახლდით და იქ როგორც სამედიცინო კუთხით, ასევე განათლების მხრივ ძალიან ბევრი საშიშროება და როდესაც გარედან გვაქვს ჩვენ საშიშროება, მოდით შიგნიდან ნუშევქმნით, ჩვენ თვითონ ნუშევქმნით, ვეცადოთ რომ პირიქით დავიცვათ და გაცილებით უსაფრთხოდ ვიცხოვროთ და უსაფრთხოდ ვიარსებოთ. გადაცემა დასასრულისკენ წავიდა, თუ კი თქვენ რაღაც რეზიუმე სახით იტყვით, გავთო ხათო. უბრალოდ ძალიან ორი სიტყვი და დავასრულებდი. ალბათ, როდესაც უსაფრთხოებაზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება ყველაფერი მოუთხოვოთ ხელისუფლებას, მოუთხოვოთ ადგილობრივ მთავრობას. უსაფრთხოების პრევენცია თითოეულ ადამიანმა ინდივიდუალურად საკუთარი თავით უნდა დაიწყოს, თვითშეგნებით ამაღლებით უნდა დაიწყოს. როდესაც ეკოლოგიაზე ვსაუბრობ და ცხვირწინ გვიდევს ნაგავი, ფაქტიურად საკუთარ თავს უნდა ვეცადოთ მოუთხოვოთ. ბატონო, ნამდვილად რომ ეს ჩვენი ნამოქმედარია და ამ კუთხით მართლა შეგვიძლია რაღაც რაღაცების გაკეთება. აი, როდესაც სანქციები შემოვიდა, მანქანიდან ნაგვის გადაგდება, ჯარიმები შემოიფარგლა, ამან გააჭრა და აი თვითშეგნება თუ ისეთი იქნება, რომ აი ამ კუთხით საკუთარ თავზე ვიმუშავოთ, ეს ძალიან კარგი ეფექტური მექანიზმი იქნება. ძალიან ხშირი სანქცია ეფექტურია და შეიძლება ამის გაზრდაც კი ბატონო დამნერგოთ, ესეც არ არის ცუდი. ქუთაისზე მე და ირმა პეტრიაშვილი ხშირად საუბრობდით, რომ სავარდო და სამაისო ქუთაისია და ერთი ვარდი არ არის, ძალიან წყდება გული. ესეც შეგვიძლია ინდივიდუალურად თითოეულ ადამიანმა საკუთარი ეზოებით, საკუთარი სკვერებით დაიწყოთ, იმიტომ რომ ამას არ ჭირდება ძალიან დიდი თანხები, არ ჭირდება, არ არის ეს პროგრამა ძალიან დიდი გლობალური და თუ კი საკუთარ თავს ვეტყვით ჩვენ ადამიანებ, რომ აი ეს ჩვენთვის ყველასთვის კარგი იქნება, ეკოლოგიას გავამუჯობესებ, თუ კი ეკოლოგია გავამუჯობესებ, გამოდის რომ ჩვენ მეორე ტიპის საფრთხებს ვეხმარებით, ასე ვთქვათ, და ამიტომ ყველამ საკუთარი თავი თუ დავიწყებთ, მე უკვე მივად ხელისუფლება საკუთარ პასუხისგებლობას გაიაცრებს და პრევენცია რასაც ქვია, სწორედ აი ამ სისტემით შეიძლება ავაგოთ და გავაგრძელოთ. ისე თუ შეიძლება ხალბატონმა მიართვას თავის აი რეპლიკის სახით, იმიტომ რომ ისე ხალბატონმა მიართვას თავის თავს ვარდი და ოჯახის წევრებს მიმართოთ ჩვენს გარშემო მყოფთ ამაკაცების დაგვეხმარებიან. შეიძლება ხალბატონი ხათუნასიტყვიდან გავაგრძელებ, რომ ძალიან გაახალგაზრდავდა დღეისათვის სიმსივნური დაავადებები და მინდა გითხრათ, რომ აღნიშნული ტიპის დაავადებები უკვე აღმოჩენილი არის 2-დან და ზემოთ ასაკის ბავშვებში, რამაც საგანგაშო ფორმა შეიძინა უკვე და მე მინდა მივმართო მოსახლეობას, მივმართო დედებს, რომ ძალიან გთხოვთ ძირფასო დედებო, მოარიდოთ თქვენი შვილები ნახევარ ფაბრიკატებს, სწრაფი მომზადების ობიექტებში დამზადებულ საკვებს, რადგანაც მათ უკან ჩასაფრებული არის უდიდესი საფრთხე ტრანსცხიმების სახით, რომელსაც ამერიკელმა მეცნიერებმა დიდი ხანია მკვლელი ცხიმები უწოდეს. ეს ცხიმები უშუალოდ განდევნიან ბავშვის ორგანიზმიდან და ნებისმიერი ცოცხლის ორგანიზმიდან სასარგებლოს, იკავებენ მათ ადგილებს და მოქმედებენ ადამიანის ჯანმრთელობაზე ძალიან ცუდად. იწვევენ უამრავ დაავადებებს, სისხლძარღვოვან სისტემათა დაავადებებს, გულ-სისხლძარღვთა დაავადებებს და მათ შორის სიმსივნურ დაავადებებს. ძალიან დიდი მადლობა. შეიკავოთ თავი. მე მესმის, რომ სალაპარაკო ბევრი გვაქვს, ამიტომ დრო არ გვეყო. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა ადამიანური უსაფრთხოება იყო და გადაცემის სტუმრები გახლდათ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დირექტორი მარინა მარჯანიშვილი, ქუთაისის საკრებულოს წევრი ლაშა გვენეტაძე, ფონდი სოხუმის წარმომადგენელი ხათუნა გოგუა, გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრი ნატა თოდუა და 25 ბაგა ბაღის ხელმძღვანელი თეა ერგემლიძე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე იმშვიდობებით მომავალ შეხვედრაში. მადლობა.